მოიცავს გაზეთს, ინტერნეტ გამოცემასა და პრესკლუბს. ახალი მედია სახლის დაფუძნებას, მეტ აქტუალურობას ზენს როგორც კონკრეტულად ჩვენს გალაქში, ისე რეგიონში, გასობრივი რეგიონალური დაპირთვის მქონე რეგულარული დამოკიდებელი და ობიექტური საინფორმაციო საშუალებების სიმცირე. ითი იქნება ახალი საინფორმაციო მედია პროექტი დამორჩეული სხვათაგან, რომელიც ჩვენს ქალაქში ან რეგიონში გამოდის. იქნება თვისობრივად ახალი, მაქსიმალურად ფართო მოცულობის საინფორმაციო წყარო საზოგადოებისათვის საჭიროებოთ საკითხებზე, რომელიც მიუკერძოება დასახალხო საზოგადოებრივი პოლიტიკური ცხოვრების სხვადასხვა სფეროში მიმდინარე მოვლენებს. ახლა კიდევ ის ნეგატივს შეტყამი და გადაცემ გაზეთ ნიკოლაძის გზის რედაქტორს ბატონ ზურაბ აბრალავალს. ბატონო ზურაბ, ხო? საინფორმაციო არეალი ასე ფართოვდება და ყურადღება ხელისუფლების მხრიდან სამწუხაროდ რომელიც მანამდე აკვირდა მედიას და ჩვენი ჟურნალისტიკა ფაქტურად არა სახელმწიფოს, არამედ ხელისუფლებას ემსახურებოდა და ჩვენ როგორადაც შეგვეძლო დავიცავით სახელმწიფო პოზიციები და სწორედ დღეს, აი ამ 9-წლიანი რეჟიმის შემდეგ პირველად მოხდა ის, რომ მედია ცენტრი შეიქმნა და მას გარკვეული დახმარება დაეწია ქალაქის მხრიდან, საქველმოქმედო ფონდის მხრიდან, მისი დაფინანსებული წყაროებიც ითვლება. ძალიან დიდი მადლობა წინდა გადავხადო ყურადღებისთვის, ბატონ ნეკაბესელიან, ჩვენს მაჟორიტარს, ასევე ფონდის ხელმძღვანელობას, ბატონ ილია ფარცავას, ბატონ ლევან. დარწმუნებულება, ყველა ფოთელი დამეთანხმება ამ სიტყვებში, რასაც ერთმა მე თქვენი მისამართით ვიტყვი. მე მასახში ვარ, რომელიც ას სამსახურს მოვითხო, არც არაფერი ჭირდება, მირდა მარტო ჩემი ქალაქის კარგი და ქალაქელების კარგად ყოფნა, რა თქმა უნდა, მათში მეც ვიქნები მოქცეული. ამას ვინც ვერ გძნობს თქვენს დამოკიდებულებას, ფოთის კარგი ყვალინდელის შექმნაში თქვენს ადგილს ვერ ხედავს, ის ბრმა და არ შეიძლება ჩვენ გავიზიაროთ მისი აზრი. აბსოლუტური უმრავლესობა მაინც მადლიერია თქვენი, რომ თქვენ ფოჩი ხარ და პირველი დღიდანვე შეიძლება ის უღელი, რომელსაც ეზიდება ფოთელები კარგახანია. რამდენი ხანია ფოჩი არაფერი გაკეთებულა, ბატონი გელახდესება და ბოდის ვიყე. მის წინაშე იმდრო ჩემი ცხოვრების გზა, მისი ხელმძღვანელობითი გა, რამდენი წელია ფოჩი არაფერი გაკეთებულა. ხომ არაფერს არ მომბოთ უტყუას, არა? ეს ნამდვილად ასე იყო. დაწვა კი ბევრის მოხერხდა. მე მინდა ყველაფერი სიკეთე გისრულოთ. ჩემო ზურაბ, შეშამოგელი, ჩემო ბანო, თინათ რედაქციას და ყველა საქმე დგომ იმ სერიოზული საქმიანობისათვის, რომელსაც თქვენ ეწევით ქალაქის სინამდვილეში. აი ეს დიდი საჩუქარი, ვინაც გაგიკეთა, იმას დიდი მადლობა. მე მინდა დაგილოცოთ გზა ამ სავალ გაზეთს, ნიკოლაძის გზას. მე კიდევ ერთხელ მინდა საჯაროდ გამოვხატო მადლიერება. ბევრი თქვენთაგანი სახელი და ალბათ კიდევ უფრო მეტი ფოთელი სახელი იმ ტრადიციების შენარჩუნებისთვის, რა თქმა მძიმე პირობებში შეწერით. თქვენ მოიტანეთ ეს გაზეთი მიუხედავად იმ გაჭირვებისა, იმ რთული ვითარებისა, რაც გქონდათ და ძალიან გული მტკივა, რომ ამ ქალაქში არ გამოიძებნა საშუალებები, არ გამოიძებნა არ ვიცი ისეთი, ან არ გაჩნდა ისეთი ინტერესი, რომელიც გაზეთს დაეხმარებოდა, რომ არ ყოფილიყო ის მძიმე სიტუაციაში. მე რამდენიმე თვის განმავლობაში მესმოდა, რომ ამ გაზეთს, რომელსაც ესეთი დიდი ტრადიცია აქვს და ესეთი აი რუდუნებით იცავს ფასეულობებს და ნიკოლაძისეულ ტრადიციებს, რომელიც გადმოქონდა ფურცლებზე, არ ქონდა მხარდაჭერა და ძალიან წუხარ პირდაპირ ამბობ, მე საერთოდ ჩვევია პირდაპირ თქმა და არ მიყვარს განსაკუთრებით შეფუთვა, როდესაც საუბრობ კრიტიკულ თემებზე და ვამბობ პირდაპირ, რომ ეს ჩვენ ძალიან გვაკლია მართლაც მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი მედია. მე ასევე პირდაპირ გეტყვით, რომ ამ ქალაქში ამის დეფიციტი არ ძალიან ხშირად იწერება ისეთი ტიპის სტატიები და იწერება მასალები, რომელსაც აქვეყნებს ადგილობრივი ცალკეული ჟურნალისტები და ამასაც ვამბობ პირდაპირ, რომელიც პირდაპირ არის ყურილი.
ფაქტი ერთია, რომ ოდესაც ქალაქში გამოდის გაზეთი, საქალაქო გაზეთი, მას ფინანსური მხარდაჭერა ჭირდება. უბრალოდ ფიზიკურად ვერ იარსებებს, ვერ გამოვა, კითხვებამდე ვერ მივიდა და აქ ახლა მაჟორიტარმა დეპუტატმაც აღნიშნა, რომ ამაში უნდა ჩართული ყოფილიყო თვითმმართველობა და თვითმმართველობას უნდა თავის თავზე, რომ ესე იგი ქალაქის საინფორმაციო საშუალება, მედია საშუალება ყოფილიყო მატერიალურად უზრუნო. და როგორ ფიქრობთ, რამდენ შეძლებს ეს გაზეთი იყოს ობიექტი? თვითონ კოლექტივი ჩვენ, ხო? აქ არ არის პარტიული ნიშნი შერჩეული. ხარდაჭერის ნიშნი შერჩეული წევრები, ვინც ვართ. ვინც ამ გამოცემაში უნდა მომუშაოთ. ეს არის იყო საზოგადოებრივი ინიციატივა. ამასთან ერთად ნიკოლაძის გზა გაზეთი, რომელიც ფუნქციონირებდა წლების მანძილზე ქალაქში, ეს ამ გაზეთის რედაქციის წევრების ინიციატივა. ოფი, სადაც განთავსდა, ეს არის ყოფილი ნაციონალური მოძრაობის ბიზნესმენის წევრის ხელშეკრულება, რომელთაც ეს არ არის ნაციონალური ზომიერება, ნაციონალური მოძრაობის ყოფილი დეპუტატობის კანდიდატის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება, ეს არის ქალბატონ ნანავას საკუთრება და ამის შესაბამისი დოკუმენტაციას შემდეგ უნდა ინტერესდები წარმოვიდგინოთ. ეს ქირით გააქვთ, იჯარით გააქვთ? ეს აქვს დაქირავებული ფონდ, საქველმოქმედო ფონდს და საქველმოქმედო ფონდმა დაგვითმო ჩვენ მედია განყოფილებას ფაქტის ნაწილი. ქვებით რათან ხარ გამოყოფილი მედია ორგანიზაცია? ეს არჩევნე კითხვა ჯერ ერთი. რამდენი თანხა ემა გამოყოფილი? მე ჯერ ხვარ ვიცი ეს შეწირულები, რამდენი იქნება, რა მოვა, რა და